Hello, სასტავი, მოგესალმებით ყველას, მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ. პირველ რიგში სანამ ვიდეოს დავიწყებდე, თხოვნა მექნება ყველასთან, რომ პატარ-პატარა რეკლამებს რო გიგდებთ, გთხოვთ რომ გადახვიდეთ 1-3 წამითი რეკლამაზე, ამით ჩათვალეთ რომ ძალიან მაგრად მეხმარებით და უფრო მეტ სტიმულს მაძლევთ ვიდეოების და სტრიმების მოსახოდად. და მოკლედ დავიწყოთ ახლა დღეს რა შვებით მეგობრებო, მოგეხსენებათ დავდე ჩემი ინვენტარის ვიდეო ფოტოსახით და ძალიან ბევრმა დამიწერა რომ ვიდეო გადამეღო, ასევე ბევრმა დამიწერა რომ არ იყო ეს ვიდეო, ეს სეტები ჩემი და იყო მოპარული. ამიტომ გადავწყვიტე გადამეღო ვიდეო და დავიწყოთ მოკლედ მეგობრებო, თან გასწავლდა გეტყვით, საიდან ამდენი ზმანი, საიდან ამდენი სკინები რომ ეკითხებოდით. ყველას გეტყვით სათითაო თუ საიდან რა მოვიპოვეთ მეგობრებო, დავიწყოთ მოკლედ. ეს პირველი რაც მათვი არის მეოთხე, კი არა, მეხუთე სეზონის 100 როიალ პასი, მე100 როიალ პასზე, მე6 სეზონის როიალ პასზე, მე7, მე8, მე9, მე10, მე11 მეგობრებო, აი შეგიძლიათ გადაათვალიეროთ. ანუ ეს ყველა წითლები რაც არის როიალ პასიდან არის მე3 ლეველიდან მეგობრებო, მე100 ლეველიდან მეგობრებო. აი ესენი ყველა. მე5 სეზონიდან მე11 სეზონამდე და დანარჩენს გავაგრძელებ. მოკლედ. ეს სეტი მეგობრებო შეგიძლიათ თქვენ თვითონაც დაიწიოთ მისიებიდან. ანუ საიდან უნდა გააკეთოთ? უნდა გახსნათ ყუთებს რო ხსნით კლასიკს და პრემიუმ ყუთებს მეგობრებო, 250 ყუთს რო გახსნით, მანდ არ უნდა ამოგიგდოთ აი ესეთი ეპიკი ზმანი, რომელიც არის ეპიკი კი არა, მისტიკი მეგობრებო, რომელიც არის წითელი ბექგრაუნდით. ასეთ თუ არ ამოგიგდებთ 250 ყუთს გახსნით, გაჩუქებთ აი ამ ზმანს. ეს მოვიპოვეთ ათიუს სატრიალოზე მეგობრებო, ათიუსი გადავიხარეთ, დავატრიალე და უბრალოდ გავიმართლა მომიგდო. ანალოგიურად ესეც ათიუს დამიჯდა, სატრიალოში ამომიგდო. ეს არის მე5 სეზონის როიალ პასიდან, ეს არის პრემიუმ ყუთიდან მეგობრებო, რომელიც შეგიძლიათ ყველა განახლებაზე გახსნათ 10 ცალი, შეაგროვოთ 10 ცალი და ყოველ მე1000-ზე აგდებთ ლეგენდარს, აი იქიდან ამომიგდო. ეს არის მე6 სეზონის როიალ პასიდან მეგობრებო, ეს არის მე5 სეზონის როიალ პასიდან, ესეც მე5 სეზონის როიალ პასიდან არის, ან მე6-დან შეიძლება შემეშალოს. ესეც მე5 სეზონის როიალ პასიდან არის. ეს არის პრემიუმი ყუთიდან მეგობრებო, მე1000 როგორც წეგან შეგახსენეთ, მე1000-ზე აგდებს თქო ლეგენდას, იქ ამომიგდო. ეს არის კლასიკი ყუთიდან ამოვაგდეთ ჩვეულებრივად. ეს მგონი მე8 სეზონის როიალ პასიდან არის, ნუ ყოველ შემთხვევაში როიალ პასიდან არის. ესეც როიალ პასიდან არის. ეს ამოვაგდე კლასიკ ყუთში მეგობრებო, კლასიკის ყუთიდან ამოვაგდე. ეს პრემიუმის ყუთიდან ამოვაგდე მე1000-ზე მეგობრებო, ეს არის კლასიკი ყუთიდან ამოგდებული, ეს არის როიალ პასში მეგობრებო, ესეც ნუ ზუსტად ყველა სეზონი არ მახსოვს, ამიტომ პირდაპირ ვიტყვი რომ როიალ პასიდან არის, ნუ რა თქმა დამახსოვრება აგერ აწერია მე8 სეზონიდან არის, ესეც მე8 სეზონიდან არის და ესეც მე8 სეზონის როიალ პასიდან არის. რაც შეეხება ამას მეგობრებო, ეს არის მისიიდან 800 არქადე მოდე ითამაშეთ მეგობრებო 800 ჯერ და მოგცემთ აი ამ ზმანს. ესეც მისიიდან არის, ეს მგლის ფორმა და საკმაოდ კარგი სეტია მეგობრებო. ეს როგორ უნდა აიღოთ, იცი? 60 დღე უნდა შეხვიდეთ ყოველ დღე. შეიძლება ახლა 30 დღე რო შეხვიდეთ მეგობრებო და 1 დღე გამოტოვოთ, 30-ზე გაჩერდება და ახლიდან დაიწყებს ათვლას. ამიტომ 60 დღე არ უნდა გამოტოვოთ, ისე უნდა შეხვიდეთ ყოველ დღე და აი ამ სეტს გაჩუქებთ. ეს შეგიძლია აიღოთ ესეც მისიაში 1000 კლასიკი მატჩი შეგიძლიათ ითამაშოთ და მოგცემთ აი ამ სეტს. ეს პრემიუმ კლასიკიდან ამოვაგდეს სეტი მეგობრებო, ესეც კლასიკიდან არის ამოგდებული. მე9 როიალ პასი, ესეც მე9 როიალ პასი, მე9 როიალ პასიდან, ეს მე10 როიალ პასიდან, მე10 როიალ პასიდან, მე11 როიალ პასიდან, ესეც მე11 როიალ პასიდან და ესეც მე11 როიალ პასიდან. გადავედით უკვე ეპიკებზე. ეს არის კლასიკიდან ამოგდებული, ასევე ესეც კლასიკიდან ამოგდებული, ესეც კლასიკიდან ამოგდებული. რაც შეეხება აი ამ ზმანს მეგობრებო, ეს ზმანი დავიჩალჩი, ანუ VPN-ზე იყო event, ერთ-ერთ VPN-ზე აღარ მახსოვს, კონი გერმანია იყო თუ არ ვცდები, რამოდენიმე თვის უკან, გაიხსნის უკან.
და იმ VPN-ზე გადავიყვანე ტელეფონი და შევასრულე მისია და დავიცე მოკლედ ეს ზმანი. ეს არის რო ჩარიცხავდი მეხუთე სეზონს 600 გჩუქნიდა ამ ზმანს, მეგობრებო, იქიდან ავიღე. ესეც მეექვსე სეზონში მომცა, ანუ უფრო სწორად, ეს მომცა მეხუთე სეზონში, ახლა რაც მაცვია 600 ჩარიცხვაზე და აი ეს მომცა უკვე მეექვსე სეზონში მგონი. ესეც მისიებიდან ავიღე, ევენთი იყო მეგობრებო, ერთ-ერთი ევენთი იყო რამოდენიმე თვის უკან იქიდან ვიშოვე. ეს არის კლასიკიდან ამოღებული მეგობრებო. ესეც კლასიკიდან ამოგდებულია, ესეც არა, ეს ვიყიდე, სილვერებით ვიყიდე, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ მგონი 900 სილვერით თუ რაღაცა გადავიხადე, ამაში ვერცხლი რო არის. ესეც ყუთიდან არის ამოგდებული, მწვანე ყუთები როა მანდედან. ესეც სილვერებით მაქვს ნაყიდი, არ მახსოვს კიდევ არც ამაზე რამდენი გადავიხადე, შეგიძლიათ სილვერების შოპში ნახოთ მეგობრებო. შემდეგ ეს არის უკვე მეგობრებო სეზონის დაიმონდზე რო ახვალ იქ რო გაძლევს მანდედან რომელი სეზონია ზუსტად არ მახსოვს, მე-7 მე-8 არ ვიცი ზუსტად რომელი სეზონიდან. როიალ პასი მე-5 სეზონი, ეს ამოვაგდე სატრიალოში ამოვაგდე მეგობრებო, ეს თუ სწორად მახსოვს. შემდეგ ესეც როიალ პასიდან, ესეც ვიყიდე სილვერებით მეგობრებო, ვერცხლით ვიყიდე, ესეც შეგიძლიათ ჩოპში ნახოთ და რაღის გაიგოთ. მერვე სეზონის როიალ პასი, ესეც მერვე სეზონიდან არის უკვე დაიმონდზე რო ახვალ მანდ რო გაძლევს. ეს მან ამასაც შეეხება, ამაში გადავიხადე 300 იუსი მეგობრებო, ოღონდ 3 კვირის განმავლობაში 100-ად დამიბრუნდა უკან, ანუ ევენთი იყო, შეგეძლოთ 300 იუსად გეყიდათ ეს სეტი და უკან გიბრუნებდათ ამ თანხას PUBG მეგობრებო. შემდეგ მე-9 სეზონის რანკის ზმანი მეგობრებო, მე-10 სეზონის როიალ პასი, მე-10 სეზონის რანკის ზმანი დაიმონდის მეგობრებო. მე-11 სეზონის როიალ პასის და მე-11 სეზონის რანკის ზმანი მეგობრებო, სავარაუდოდ ეს ყველაფერი თქვენს გექნებათ. ქვევით უკვე 2 არის ვიქტორის და 2 არის სარას ზმანები, რომელსაც არ მიხსნის, არ მიყენია მე სარას ავატარზე და ვიქტორის ავატარზე მიყენია თვითონ აი ეს ჩემი ავატარი, რომელიც ძალიან მოწონს. მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ, დაწერეთ კომენტარებში, ასევე დაალაიქეთ, თუ არ მოგეწონათ, შეგიძლიათ გაუკეთოთ ანლაიქი, არანაირი პრობლემა არ არის და დამიწერეთ კომენტარებში მსგავსი ვიდეო თუ მოგწონთ, შემიძლია იარაღის სკინებზეც გადავიღო სამომავლოდ და დავდო, არა მარტო იარაღის, სხვადასხვა ინვენტარებზე გადავიღებ მსგავს ვიდეოს. რაც შეეხება მისიებს, ყველა ახალი ევენთი და მისია აუცილებლად იქნება ახსნილი და დადებული ჩვენს არხზე. ამიტომ იყავით ყურადღებით მეგობრებო. გადაუზიარეთ მეგობრებს ვიდეო.